კარგით, მოგესალმებით, მეგობრებო, დავიწყოთ დღეს ჩვენ სამუშაო, ასე ვთქვა, ტრენინგი. ეხლა სახალხო დღებია, საშობაო დღები და მინდა მოგილოცოთ ყველას განვლილი შობა ახალი წელი. ბედნიერები და ჯანმრთელები იყავით, წარმატებულები და შეუდგეთ მუშაობას ისევ და ისევ, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ეს წელიწადი იქნება ძალიან წარმატებული ბევრისთვის, ვინც იშრომებს. ასე რომ დრო რომ არ დავკარგოთ, ჩვენს დღევანდელი დღე გამოვიყენეთ, ეს არის პარასკევი და არ გამოვტოვეთ ასე თქვა სატრენინგო დღე, მაგრამ დღეს მე ვისაუბრებ ისეთ თემებზე, რომელიც აი ამ წუთში არის ძალიან აქტუალური, ამ წუთში არის საჭირო, რომ ვიცოდეთ ის საკითხები, რომელიც ახლა გვეთავაზება კომპანიისგან და როგორ შეიძლება ამის თაობაზე ჩვენ ვისაუბროთ და ვიმუშაოთ. აი ამ საკითხებზე ვილაპარაკებ დღეს მე. თქვენი თითო კომპანიას აქვს ძალიან ბევრი ბერკეტი. მე ვთვლი რომ ეს არის ბევრი ბერკეტი იმისათვის, რომ ადამიანმა ისწავლოს როგორ გადადგას ნაბიჯები და შემდეგ ეს ნაბიჯები მისთვის გახდეს მარტივი. აქ არის ლაპარაკი პარტნიორულ პროგრამაზე, რომელიც ადამიანს ასწავლის, პარტნიორს ასწავლის მუშაობა ჩვენ კომპანიაში. რას უკავშირდება ეს მუშაობა? მუშაობა, მეგობრებო, ნიშნავს, რომ ადამიანები, რომლებიც მხარდაჭერას უკეთებენ კომპანიას, პირველი ინვესტიციები და ფინანსური მხარდაჭერა, მეორე არის თავისი ქმედებებით და ინვესტიციების მოზიდვით, მესამე არის, როცა თვითონ შრომობს, თვითონ ასწავლის სხვას, ატარებს ტრენინგებს, ატარებს პრეზენტაციებს. ხო, აი ესეთი ადამიანებისათვის ყველანაირი ბერკეტია კომპანიაში, რომ მან წინსვლა გააკეთოს თავის პროფესიონალურ გზაზე, კონკრეტულად Skyward Community-ში. ეს ბერკეტები, მეგობრებო, იწყება როგორც ვიდეო მასალით. ვიდეო მასალა, რომელიცაც ქმნის კომპანია და გამზადებული ვიდეო მასალა, ვიდეო ფილმები, პატარები, დიდები, საინფორმაციო ცულ სხვადასხვა თემებზე, YouTube-ის არხზე არის ატვირთული და ნებისმიერ ადამიანს, პარტნიორზე ვსაუბრობთ დღეს ჩვენ. ხო, შეუძლია რომ შევიდეს, ეს მასალა მოიძიოს, მოусმინოს და ძალიან ასე ვთქვათ, კომფორტულად და მარტივად გამზადებული მასალა აითვისოს თვითონ, რომ ვთქვათ, მუშაობაში გამოიყენოს. აი ეს მასალა როგორც გითხარით, არის როგორც პრეზენტაციები და ვებინარები, ასევე არის ვიდეო მასალა, ვიდეო ფილმები, ანატოლი იუნიცკის ისტორიიდან და მემუარებიდან დაწყებული ტექნიკური განმარტებებით დამთავრებული სამოტივაციო ვებინარი პრეზენტაციები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს რაც არის თქო ონლაინ რეჟიმში. არის პლატფორმა, Skyward Community-ის პლატფორმა, რომელიც თვითონ პარტნიორს გვაქვს და შემოსვლის დღიდან ახალ პარტნიორს საშუალება ეძლევა დააჭიროს პარტნიორულ პროგრამას და იქ გამოდის მასალა, რომელიც ჭირდება ახალ პარტნიორს, რომელიც ჭირდება პარტნიორს, რომელსაც უნდა მუშაობა. 100 კითხვა, 100 პასუხი, არის დოკუმენტაცია, არის ტრენინგები, ავტომატური ტრენინგები, რომელიც შენი ინვესტირების შედეგად გეძლევა, როდესაც ხდები ინვესტორი, აი ამის შედეგად გეძლევა ეს ტრენინგები, 45 გაკვეთილია, მეგობრებო, და თუ კი ადამიანს უნდა მუშაობა და შეუძლია თავის თავზე იმუშაოს, თუმცა ეს ცოტა ნაკლებად შეუძლია თხომი ადამიანებს და საკუთარ თავის მიმართ პასუხისგებლობას არ იღებენ, რომ დამოუკიდებლად იმუშაოს, ხო? თუ არ უკარნახეთ, თუ ვთქვათ, ხელმძღვანელი არ ყავს და რაღაცა, ბევრს არ აქვს უნარი, რომ საკუთარ თავთან იმუშაოს, მაგრამ კომპანიას ეს ყველაფერი გამზადებული აქვს. ეს არის გარემო, რომელიც ბიზნეს გარემო, რომელიც თითოეული პარტნიორისთვის არსებობს და გამოსაყენებელი ბერკეტები ძალიან ბევრია. აი ეს ტრენინგები, რომელთაც უამრავ ახალნაბიჯს ისწავლი, ეს მასალები სატრენინგო, ხო, პლატფორმაზე რო შედიხარ, ახალი ამბები, რომელთაც შეგიძლია ძალიან ბევრი სიახლე მოისმინო, გაიგო და სხვას გადასცე, ხო, შენი პლატფორმიდან ახალი ამბები. ასევე საფინანსო ნაწილი კომპანიის, რომლის შესწავლაც საჭიროა, რომ სხვას აუხსნა, ხო? აი ამ საფინანსო ნაწილსაც შეისწავლი და აუხსნი სხვას. ინვესტიციის განყოფილება, შეისწავლი რა ინვესტიციები კეთდება და აუხსნი სხვას. მოკლედ, მეგობრებო, უსაზღვროა. მე მაგალითად ასე ვთვლი და ჩემი აზრი არ არის მხოლოდ ეს, რომ კომპანია Skyward Community აქვს აბსოლუტურად მოწესრიგებული საინფორმაციო გარემო, ბიზნეს გარემო, გარემო, რომელიც შენ საშუალებას მოგცემს, რომ ისწავლო, რომ სწორედაც პროფესიონალურად ხარდაჭერა გაუკეთო კომპანიას,
ამას ქვია მუშაობა, მეგობრობა, ამას ქვია თანამშრომლობა, პარტნიორობა, რაშიც კომპანია ფინანსურ ანაზღაურებასაც, რა თქმა უნდა, უხდის თავის პარტნიორებს. თუ კი ადამიანს უნდა მუშაობა, ხო, აი ამისთვის ეს ბერკეტები არსებობს. შედარება რომ მოვიყვანოთ, უმაღლესი განათლებით ახალგაზრდას რომ უნდოდეს დღეს ახალ სამსახურში მუშაობის დაწყება, მეგობრებო, სტაჟირებაზე რომ სადმე გაუშვა, ნუ რაღაცა დაწესებულებაში თქვა, სამი თვე მინიმუმ არის ეს სტაჟირება, სხვადასხვა პროფესიაში სხვადასხვანაირად არის, ხო? იქაც უნდა ადამიანი მოგიჩინონ, რომ შენ ის პრაქტიკაში გასწავლონ, რა სამუშაო უნდა ჩაატარო შენს ადგილზე, რომ მიხვალა დასაქმდები უკვე და თქვენ წარმოიდგინეთ ის ერთი ადამიანიც რომ მოგიჩინონ და თუნდაც ორი და თუნდაც გითხრან, რომ სტაჟირება გაერე და პრაქტიკაში ისწავლე შენი პროფესია, არ არის მარტივი, ძალიან რთულია. რაღაცას ისწავლე იმ სამი თვის განმავლობაში, მაგრამ სამ თვეში პროფესიონალი ვერ შედგები, რომ კმაყოფილი დარჩეს შენი ხელმძღვანელობა, შენი მუშაობით. ეს არის ლაპარაკი ტრადიციულ სამსახურზე, სადაც შენ სამი თვით, თქვა, სტაჟირებაზე მიგიღეს, ან შეიძლება სტაჟირებაზეც არ მიგიღონდა, პირდაპირ მიგიღონდა, უნდა შეძლო, რომ შენი სამუშაო ჩაატარო და შენ თვითონ უნდა იყო მობილიზებული, უყურო სხვას როგორ მუშაობს, ისწავლო, ეხვეწო ვიღაცას და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს გზა ძალიან ბევრს აქვს გავლილი, მე მგონი ჩვენ შორის, ვინც ახლა აგვესწრება, უნდა კარგად გეხსენებათ, რომ მარტივი არ არის, დაეუფლო რაიმე პროფესიას, სადმე რომელიმე სამსახურში, თუ ენერგია არ ჩადე, დრო არ ჩადე, თუ არ ისწავლე, თუ არ გადაშალე წიგნი, თუ არ მოიძიე ის თემები, რა თემები შენ გჭირდება შენი მომავალი პროფესიისათვის და ამას ყველაფერს ჭირდება შრომა. აი ამ ყველაფერს თუ ჩვენ შევადარებთ, რას ვაკეთებთ ჩვენ Skyward Community? ჩვენ ვართ, მე მაქვს უფლება მისი სახელით გამოვიდე, რას აკეთებს დღეს Skyward Community? Skyward Community-ს აქვს ისეთი მოწესრიგებული და მოგვარებული ეს გარემო, რომ ადამიანს ეძლევა ყველაფერი მარტივად. მარტივად და ხელმისაწვდომია ყველასთვის. და თუ კი შენ გინდა რომ იმუშაო და გქონდეს შემოსავალი ამ კომპანიაში, აი ეს ყველაფერი რაც მე ჩამოთვალე და იმის იქით კიდე ბევრია და ბევრი რაღაც ალბათ გამომჩა კიდეც, ეს საშუალებას მოგცემს, რომ ძალიან მალე პარალელურ რეჟიმში თან შემოსავალი შეიქმნა და თან პარალელურად შენ ეს ისწავლო, ისე რომ არავინ დაგაყვედროს, ასე ვთქვათ, რომ შენთან დრო დახარჯა და დრო და ენერგია ჩადო. ეს ყველაფერი დამოუკიდებლად შეუძლია გააკეთოს ადამიანმა. თუ ჩავთვლით დღევანდელ ტრენინგს და ვებინარს, თუ ჩავთვლით თქვათ პრეზენტაციებს, რომლებიც სხვა დღეებში ტარდება და თანაც ეს არ ტარდება ერთ ენაზე, ტარდება ბევრ ენებზე, და აი ამ ყველაფერს თუ კიდევ მივამატებთ, ნუ ეს უკვე ცოცხალი ტრენინგებია, ცოცხალი პრეზენტაციები, რომელიც საშუალებას გაძლევს, რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს შენი კომპეტენტურობა და ცოდნა. აი ასე, მეგობრებო, ასე რომ ყველა გამოსვლაზე და ყველა ტრენინგზე მე ვახსენებ ხოლმე ჩვენს პარტნიორებს, მინდა შევახსენო, რომ ეს ყველაფერი არსებობს და გამოიყენეთ. შემოძვირფასებო, მით უმეტეს, როცა თქვენ გაქვთ საკუთარი პლატფორმა და ეს ყველაფერი პლატფორმაზე გეძლევათ. იმისათვის რომ ეს გამოვიყენოთ და გვინდოდეს მუშაობა, ადამიანს სტიმული სჭირდება. აი ამ სტიმულისთვის კიდევ, ხო? რა თქმა უნდა, კომპანიას ახლა სწორედ საახალწლოს აქვს ძალიან საინტერესო შეთავაზებები და საჩუქრებიც, მეგობრებო, რომლითაც შეგიძლიათ სტიმული მიიღოთ. თუ მაგალითად გინდათ რომ შემოსავალი ცოტა მეტად გაზარდოთ, ვიდრე თქვენ მიგაჩნიათ რომ კომპანია გადაგიხდით, კიდე მიამატოთ თქვენს ბონუსებს. შემოსავალი შეგიძლიათ გამოიყენოთ აი ეს საჩუქრები, მაგალითად კუპონების სახით გვაქვს საჩუქრად ახალი პაკეტები და ეს პაკეტები არის ისეთი დისკონტით, რომელიც არ ყოფილა დიდი ხანია და ამის მერე აღარც იქნება. თქვენ კარგად იცით, რომ მე-15 ეტაპისკენ მიდის კომპანია და მე-15 ეტაპი არის ბოლო დამასრულებელი ეტაპი და ადამიანებს, პარტნიორებს და საერთოდ ჩვენს გარშემო ვინც არიან და ვინც იცის ჩვენ შესახებ, ყველას უნდა გააგებინოთ, რომ ეს არის ბოლო ეტაპები, როდესაც ადამიანები შეძლებენ ჩვენი კომპანიის Skyward Community-ის მეშვეობით ანატოლი იუნიცკის ინტელექტუალური საკუთრების ინოვაციური ტრანსპორტის ფასიანი ქაღალდების აქციების შეძენას. მეგობრებო, ნამდვილად ბოლო ეტაპია და როდესაც დასრულდება 15 ეტაპი, აი მერე უკვე მიხვდება ადამიანი, რომ თურმე ვისი შეძენის საშუალება ქონია და მან ეს არ გამოიყენა. ჩვენი მობალეობა არის, ჩვენი სამსახური არის, ჩვენი საქმიანობა სწორედ ეს არის, რომ ძალიან ბევრი ადამიანის ყურამდე მივიტანოთ ეს ინფორმაცია, გავაგებინოთ, დროულად გადამივაღებინოთ გადაწყვეტილება, რომ შემდეგ სინანულში არ იყვნენ და კარგად აუხსნათ, სწორად მივიტანოთ ინფორმაცია მის ყურამდე. ამას ემსახურება, მეგობრებო, სწორედაც ეს ტრენინგები და პრეზენტაციები და ყველაფერი, ხო?
აქედან იწყება ყველაფერი. შეთავაზებით, მეგობრებო, შეთავაზებით იწყება ყველაფერი. თუ ჩვენ გვინდა გულით რომ გავაკეთოთ ეს საქმე ერთი, იმიტომ რომ პირადი სარგებელი მივიღოთ. თუ ჩვენ გვინდა რომ ეს კომპანია მალე განვითარდეს და რა თქმა უნდა პირადი სარგებლის გარდა კიდევ მივიღოთ ის დივიდენდი სარგებელი, რომელიც ამ აქციებს აქვს და სწორედ ამიტომ ვაკეთებთ ინვესტიციებს დღეს, რომ შემდეგ მომავალში ჩვენ გვქონდეს სხვა შემოსავალი ამ აქციებიდან. თუ ჩვენ გვინდა რომ ანტოლინსკის პროექტს მხარი დაუჭიროთ და მალე მოხდეს ამის მშენებლობა, ამ პროექტის მშენებლობა სხვადასხვა ქვეყანაში, ხო? თუ ჩვენ გვინდა რომ ეკოლოგია გადავარჩინოთ, გადავარჩინოთ ჩვენი შვილების მომავალი და ქონდეთ მათ ბედნიერი სუფთა გარემო მომავალში, და თუ გადაჭარბებულად არ ჩამიძით ასეთი სლოგანიც გვაქვს ჩვენ, რომ ავაშენოთ გზების skyways და გადავარჩინოთ პლანეტას, სწორედ იმიტომ, რომ ეს არის აუცილებლობა უკვე დღეს პლანეტაზე და ზოგადად მთლიანად თელს მსოფლიოში. დღევანდელობას რომ პასუხობს ჩვენი პროექტი ასე პირდაპირ, როგორც ახლა ჩანს, რომ ხედავთ, რომ პირდაპირ პასუხობს ჩვენი პროექტი, მე მგონი არცეთი ბიზნეს პროექტი ბაზარზე არ არის აი ესე პირდაპირ პასუხს რომ აძლევს დღევანდელ პანდემიას მთელ მსოფლიოში. ისეთი სატრანსპორტო სისტემების სამსახურში მუშაობთ, მეგობრებო, ჩვენ და ამას ვემსახურებით და ძალიან ამაყები და ბედნიერები ვართ ჩვენ ამით, ვინც ვართ პარტნიორები და ინვესტორები ამ კომპანიის. ასე რომ, მეგობრებო, ნაბიჯ-ნაბიჯ შეგვიძლია წავიყვანოთ ისე ეს სისტემა, რომ ადამიანები მივახვედროთ, რომ ეს არის აუცილებელი და საჭირო, რომ მათ მირცეთ საშუალება, რომ ინვესტორები გახდნენ, ჩვენ მათ მივეხმაროთ, ეს ნაბიჯები გადავაგმოვიროთ და შემდეგ ძალიან მადლიერები დაგჭერდნენ თქვენი ახლობლები და მეგობრები. ასე რომ, მეგობრებო, პირველი ნაბიჯი, მეორე, მესამე, მეოთხე ნაბიჯი ემსახურება სწორედ იმას, რომ მოვიწიოთ ჩვენი ახლობლები, გავაგებინოთ ამის შესახებ, ველაპარაკოთ ამის შესახებ და შემდეგ უკვე მათ ყურადღება მივაქციოთ, რომ ინფორმაცია მივცეთ და ინფორმაციის შემდეგ მივეხმაროთ, ყველა შეკითხვაზე პასუხი გავცეთ და მივეხმაროთ პლატფორმის რეგისტრაციაზე, პლატფორმაზე რომ რეგისტრაცია გაიარონ და ინვესტირებაშიც მივეხმაროთ არჩევანი გავაკეთებინოთ, ხო? აი ამის გარდა, რასაც ჩვენ თითოეული ადამიანი ამას ვაკეთებ და შეგვიძლია ჩვენ ამის გაკეთება და ვასწავლით, კომპანიას აქვს კიდე დამატებითი ფუნქცია, მეგობრებო, სწორედ ახლა მუშაობს ჩვენი გუნდი ამ სისტემით, ეს არის ლიდო გენერაციის სისტემა, რომელიც სწორედ პანდემიასთან დაკავშირებით, არც ამას ჩამორჩა კომპანია და საერთოდ ძალიან მაღალ თანამედროვე, ასე ვთქვათ, რელსებზე უცებ იცის გადასვლა კომპანიამ, რომ მოერგოს დროს, სიტუაციას და თქვენ კარგად ხედავთ, რომ ყველაფერი ონლაინ რეჟიმში მიმდინარეობს დღეს და სწრაფად გავაკეთეთ ლავირება, სწრაფად გადავერთეთ აი ამ ახალ რელსებზე და დავიწყეთ ონლაინით მუშაობა, მეგობრებო, ჩვენს და ასევე ინვესტორების მოზიდვისათვის გააკეთეს სოციალურ ქსელებში რეკლამა და აი ამ რეკლამას და აი ამ საზოგადოების მოზიდვას სოციალურ ქსელებიდან, ამას ჰქვია ცივი კონტაქტები და ლიდო გენერაცია, ხო, ამასაც ემსახურება რაღაცა ჯგუფი, რომელიც მუშაობს ამ საკითხებზე. ესე იგი, ონლაინ რეჟიმში, სოციალურ ქსელებში დაინტერესებული პიროვნებები, რომლებაც ნახეს ჩვენი სარეკლამო რგოლი, მოეწონათ, დატოვეს თავიანთი კონტაქტები და შეგვატყობინეს, რომ გვაინტერესებს ამ თემის შესახებ და გვიპასუხეთ. ესე იგი, აი ეს ჯგუფი, რომელიც სწორედ ამ ლიდო გენერაციაზე მუშაობს, უმალვე იღებს ამ ნომრებს და ამ ტელეფონებს და როგორც ჩვენი ოპერატორები არიან ჩართული ამ საქმეში და თვითონ კლიენტთან მიდის გასაუბრება. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რამხელა ინტერესია მათგან გამოწეული და საოცარი აღფრთოვანება, რომ ეს როგორი არაჩვეულებრივი პროექტია, რომ არაჩვეულებრივია ეს ინვესტიციები, რომ ეს არის ნამდვილად დღევანდელი პროექტი და როგორ მიაგენით ამ პროექტს და რანაირად უნდა ჩავერთო, როგორ უნდა მივიღო მონაწილეობა და მე რა შემიძლია რომ გავაკეთო და თქვენ ვერ წარმოიდგენთ როგორი ემოციური, პოზიტიური და რაღაცა ისეთი მხიარულ ნოტაზე შემოდის თვითოული ცივი კონტაქტი სოციალური ქსელებიდან ჩვენთან. თვითონ მოდიან, თვითონ გვეკითხებიან, გვიტოვებენ კონტაქტებს და შემდეგ ჩვენ მათთან ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, სამუშაოს ვატარებთ. გარდა იმისა, რომ შეგვიძლია ახლობლებს შევეხმიაროთ და გავაგებინოთ, აი ეს ბერკეტებიც, მეგობრებო, რომ წარმატებულად განვითარდეს კომპანია და სოციალურ ქსელებითაც კი მან სახელი მოიხვეჭოს და გაიგოს ძალიან ბევრმა საზოგადოებამ, დიდმა საზოგადოებამ გაიგოს ჩვენ შესახებ, ესეც არის მოგვარებული სხვადასხვა სოციალურ ქსელებში, რა თქმა უნდა, ჩვენი რეკლამები რეალებს. სულ ცოტა დრო დარჩა,
იქამდე, რომ ადამიანები ამას უკვე ტელევიზიებითაც ნახავენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სწორედ ეს მოხდება მაშინ, როდესაც სარჟაში ეხლა უკვე არის დაგეგმილი 21 წელში მიზნობრივი პროექტები, მეგობრებო, ერთი უკვე ხელმოწერილია, რომელიც პლატფორმაზეც გაქვთ და შეგიძლიათ ნახოთ და მისი განვითარება და რეალიზაცია უკვე მალე დაიწყება მშენებლობა. ეს ერთი და კიდევ 3-4 პროექტი, რომელიც მინიმუმ ციფრებში საერთოდ საუბარი არ მიყვარს ხოლმე, მაგრამ წინასწარი გადახდებით უკვე ძალიან დიდი თანხები, ასე ვთქვათ, მილიონობით და მილიარდის ოდენობის თანხებიც კი შედის კომპანიაში, რომ ეს წინასწარი გადახდა ქვია, როდესაც დაგეგმილი პროექტისთვის და მისი განხორციელებისთვის წინასწარ იხდიან კომპანიაში თანხას, რომ დაიწყოს ეს პროცესები, მეგობრებო, და ეს პროცესები თქვენ კარგად იცით და მე ახლა ეს სლაიდები არ ამაქვს რომ გაჩვენოთ და შეგიძლიათ შეხვიდეთ თქვენს პლატფორმაზე და ნახოთ, რომ ეს პროცესი, მშენებლობის პროცესი ნებისმიერი პროექტისა, არ იქნება, მეგობრებო, წლები 10, 15, 20, 25 და ასე შემდეგ, აგერ სულ რაღაცა 5 წელიწადში აბსოლუტურად ისეთი სამუშაოა ჩატარებული კომპანიაში, ისეთი სამუშაო და იმხელა სამუშაოა ჩატარებული, რომ ნამდვილად ზღაპარი ეგონება ადამიანს დღეს, რომ ნახოს მინსკთან ახლოს მარინა გორკაში ეკოტექნოპარკის ტერიტორიაზე აშენებული და გაყვანილი ის სატრანსპორტო სისტემები, რომელიც დღეს იქ არსებობს საჩვენებელ სადემონსტრაციო ცენტრში. ამაში არ ჩადებულა ნახევარი ცხოვრება 5 წელიწადში, მეგობრებო, აი ეს ამხელა სისტემები აშენდა. აშენდა კიდე სერტიფიცირებაც მოხდა, ტესტირებაც მოხდა და აბსოლუტურად ყველაფერი რაც შეიძლება და გაკეთებული იყო, პარალელურ რეჟიმში კეთებოდა და ასევე პარალელურ რეჟიმში არის დაწყებული 2018 წლიდან, მეგობრებო, არაბეთის ემირატებში, კერძოდ სარჟაში, ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე ამ სისტემების მშენებლობა, რომელიც უკვე თითქმის გადადის უკვე კერძო პროექტების სიტუაციაში, აი ამ მიზნობრივ პროექტებზე გადადის, ის ეკოტექნოპარკიდან სასერტიფიკაციო ტერიტორიიდან უკვე გადადის კერძო პროექტებზე და ამ კერძო პროექტს მოყვება მეორე, მესამე, მეხუთე, მეათე და ასე შემდეგ. მოკლედ, ძალიან დიდი პერსპექტივები და ძალიან დიდი მომავალი აქვს ჩვენს პროექტს, მეგობრებო, და ჩვენც ასევე მუშაობთ და მოღვაწეობთ ისეთ კომპანიაში, სადაც არის უდიდესი პერსპექტივები. მთავარია არ ჩამორჩეთ ამ პერსპექტივებს. მთავარია ყველაფერი ავითვისოთ, რასაც კომპანია გვაძლევს და გვასწავლის, და პარალელურ რეჟიმში ჩვენც ნახოთ ეს სარგებელი, მეგობრებო, რომ ასე ვთქვათ, საინტერესოდ ვიცხოვროთ და თანაც ქონდეს მოტივაცია, რომ საინტერესო ცხოვრება ქონდეს. ეს მოტივაცია არის ფინანსები, რომელიც დღეს უდიდესი პრობლემაა მთელ მსოფლიოში ამ კრიზისების გამო და მითუმეტეს საქართველოში, მეგობრებო, ხო? აი ასეთი პროცესი მიმდინარეობს დღეს, ჩვენ ვართ ჩართული ამ პროცესებში, ჩვენ გულისხმობ ამ ჩვენში გულისხმობ საქართველოს გუნდს, რომელიც მუშაობს, მეგობრებო, არა მარტო საქართველოში, არამედ მუშაობს თურქეთში საქართველოს გუნდი, ასევე მუშაობს საქართველოს გუნდი იტალიაში, ასევე მუშაობს ავსტრიაში, ასევე მუშაობს რუსეთში, სხვათაშორის ასევე მუშაობს აზერბაიჯანში, ამერიკაში, მეგობრებო, და ჩეჩნეთში და კიდე არის ქვეყნები, რომელსაც აღარ ჩამოვთვლი, სადაც ქართველები ამითარებენ აი ამ ჩვენ სისტემას, რასაც ქვია, მეგობრებო, სისტემის განვითარება, ორგანიზაციების შექმნა, რეკლამის გაკეთება, ინვესტიციების მოზიდვა და აი ამ ყველაფერზე მუშაობს ადამიანები, მუშაობენ, რომლებიც ჩვენთან სწავლობენ, ჩვენსავით ისწავლეს, ჩვენსავით განვითარდნენ და მიდის და მიდის აი ეს პროცესი მთელ მსოფლიოში და ქართულ გუნდსაც შესწევს უნარი, ასე ვთქვათ, და სურვილიც ჰქონდა ძალიან დიდი, რომ აი ესე ფართოდ გავშლილიყავით. თუმცა პერსპექტივა ძალიან დიდია, ბაზარი დიდია და ჩვენ შეგვიძლია ფართოდ ვიმუშაოთ, ასე ვთქვათ, მითუმეტეს დღევანდელ დღეს. იმიტომ რომ კომპანიამ შექმნა ისეთი ბიზნეს გარემო ონლაინ სივრცეშიც, რომ თქვენ საშუალება გეძლევათ მარტივად განავითაროთ თქვენი საქმიანობა ონლაინით ნებისმიერ ადგილას მსოფლიოში. სწორედ ეს გაძლევს აი თავისუფალი ქმედების საშუალებას, რაც ჩვენ დღეს გაგვაჩნია. ამიტომაც ჩვენ არ ვაგდებთ არცე ტრენინგს და თუნდაც ის ერთი და იგივე თემა, რაზედაც ჩვენ ვლაპარაკობთ, ყოველ პარასკევს ვიმეორებ მე პირადად მუშაობ ამ თემაზე, იმიტომ რომ ყოველთვის შეიძლება იყოს ახალი ადამიანი, რომელსაც პირველად ჭირდება რომ მოისმინოს ეს თემა და უნდა იცოდეს და ხედავდეს და ჩვენ უნდა ვეხმარებოდეთ, რომ მას გაუხსნათ ხედვა, რომ არაფერი რთული ამაში არ არის
და პერსპექტივა ნამდვილად არის. თან როდესაც ჩვენ დღეს სახლებიდან არ გავდივართ და შეგვიძლია რომ ეს სახლიდან საკუთარი კომპიუტერიდან გავაკეთოთ, ნამდვილად უნდა ისარგებლოთ, მეგობრებო, იმ შეთავაზებებით, რასაც ჩვენ თქვენ გთავაზობთ. გამიგეთ? აი ეს ყველაფერი რაც მე ამ შესავალში მინდოდა მეთქვა, თუმცა გრძლად გამომივიდა, მაგრამ მინდა რომ იცოდეთ, რომ ეს ყველაფერი ჩვენთან არის. აღარ დავიწყებ დაწურულებით მაგალითად ახლა პირველი ნაბიჯი რომ არის ეს და დაპატიჟება, რომ მეორე ნაბიჯი ნიშნავს როგორც ნაცნობებთან, ასევე ლიდო გენერაციის შემთხვევაში, სოციალური ქსელებიდან შემოსული ადამიანი რეკლამით, რომელსაც ეს აინტერესებს, ან ნახა თქვენმა ნაცნობა ეს რეკლამა და გითხათ, რომ მე ესენი ნანახი მაქ, იცით რამდენია რომ შეხვედრაზე შემოდი ჩვენთან და ამბობს, კი მე ამის შესახებ ვიცი, მაგრამ ზოგს არ ახსოვს საიდან იცის, იმიტომ რომ დღეს სოციალურ ქსელებში არის თითქმის 90% ალბათ, ნუ ზრდასრული ადამიანებისა, გასაგებია რატომ, და ძალიან ბევრი აწყდება ამ რეკლამებს, ხედავენ ამას ყველაფერს, შეიძლება ავიწყდებათ კიდეც შემდეგ, მაგრამ როცა ეპატიჟებით, თქვენ ვერ წარმოიდგენთ, დღეს თქვენი დაპატიჟებული ნაცნობიც უკვე შეიძლება მზად იყოს რაღაცისთვის. მოსასმენად მინიმუმ არის მზად, იმიტომ რომ მას ახსოვს რაღაცას თვალი, რომ მოკრა აი ამ რეკლამას. მეგობრებო, ამიტომ ისარგებლეთ ამ მომენტით. ვერ ვიტყვი, რომ კარგია ეს პანდემია, მაგრამ ხანდახან და ზოგჯერ ხდება, რომ ასეთი სიტუაციები წისქვილზე წყალსაც ასხავს, რომ რაღაცა კითხებში სერიოზულად გვეხმარება აი ეს მდგომარეობა, როცა არიან ადამიანების სახლში და არის ესეთი კრიზისი. სამაგიეროდ ჩვენ გვაქვს წინადადებები, რომელიც არ აქვს ძალიან ბევრ კომპანიას და ამის შეთავაზება ჩვენ შეგვიძლია, რომ ადამიანებს მივეხმაროთ. ესეც არის ძალიან საამაყო პოზიცია, მინდა გითხრათ. ასე რომ პირველივე შეხვედრაზე თუ კი ადამიანს ეუბნებით, ეპატიჟებით, იცის თუ არ იცის, მნიშვნელობა არ აქვს, ეუბნებით, რომ მე თქვენ მასალას მოგაწვდით და ამ მასალას ზუსტად მეორე ნაბიჯში ითვლება, რომ თქვენ უნდა მიაწოდოთ მასალა, ვიდეო მასალა და აუცილებლად აწვდით საკუთარ რეფერალურ ბლოგს, რომელიც მდებარეობს, მეგობრებო, თქვენს პლატფორმაზე პარტნიორულ ნაწილში, პარტნიორები ინსტრუმენტი პარტნიორების ინსტრუმენტებში, როდესაც შედიხართ, უნდა მოძებნოთ ლენდინგები და ერთ-ერთი ლენდი, რომელიც თქვენ მოგეწონებათ, შეგიძლიათ წინას არ ნახოთ ყველა, ის ლენდი დააკოპიროთ და გაუგზავნოთ თქვენს მეგობარს. პირველ რიგში უგზავნით აი ამ ლენს და ეუბნებით, რომ დღეს მთელი მსოფლიო ონლაინ რეჟიმში გადართულია მუშაობაზე. იმისათვის, რომ გავიმარტივოთ ჩვენ ურთიერთობა, გავიმარტივოთ ჩვენი გასაუბრება და თქვენთვისაც უფრო მარტივი იქნება, მოდი აქ დარეგისტრირდი, დაათვალიერე ყველაფერი და შემდეგ ჩვენი შეხვედრა იქნება უფრო კომფორტული და საინტერესო და ნაყოფიერი. იმიტომ რომ როცა ადამიანს ვიზუალურად არაფერი ნანახი არ აქვს და თქვენ ამას ზღაპარებით უყვებით, რჩება ეს ზღაპრის დონეზე და ძალიან უჭირს ამის აღქმა. მაგრამ აი ამ რეფერალური ბული თუ კი ის პლატფორმაზე უკვე მოხდება და რა თქმა უნდა ავაფრთხილებთ, რომ პლატფორმაზე რეგისტრაცია არაფერში გავალდებულებთ პირიქით, სპეციალურად არის გახსნილი ყველასთვის და რეგისტრაციის შედეგად შენ წვდომა გაქვს ისეთ ინფორმაციასთან, რომელიც არის კონფიდენციალური, მაგრამ კომპანიის შიდა დახურული სააქციო საზოგადოების ინფორმაცია, მაგრამ ვინც დარეგისტრირდება, მათთვის არის ყველაფერი გახსნილი. რომ თქვენ გქონდეთ დომა ნებისმიერ დოკუმენტთან, ნებისმიერ საკითხთან, რომ ჩვენი საუბარი შემდეგ უფრო გამარტივდეს. გამიგეთ? თუნდაც იყოს თქვენი ოჯახის წევრი, აუცილებლად დაარეგისტრირდეთ, შეიყვანეთ, დაათვალიერებინეთ და აქედან დაიწყეთ უკვე საუბარი. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო, მეგობრებო? აი ეს არის მეორე ნაბიჯი ჩვენი მუშაობის პროცესის, ასე ვთქვათ. მესამე ნაბიჯი, მეგობრებო, არის უკვე შემდეგი შეხვედრა რო დავგეგმოთ, იმიტომ რომ ადამიანი კიდეს დარეგისტრირდა, კიდეს დაათვალიერა, ექსკურსია ჩაატარა, იქ ნახა რაღაცები. აი ეს რაღაცები რომ ნახა, არ არსებობს როგორი ჭკვიანიც არ უნდა იყოს პიროვნება, ძალიან იშვიათია ასეთები, რომ იმას იქ კითხვები არ გაუჩნდეს. აი სწორედ მესამე ნაბიჯი ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა ერთად დავჯდეთ ამ ადამიანთან ერთად, გნებავთ ონლაინში, გნებავთ ტელეფონზე, უკვე ამას მნიშვნელობა აღარ აქვს, იმიტომ რომ ნებისმიერი წვდომა ონლაინ სივრცეში არის უკვე შეხვედრა, მეგობრებო, ყველაფერი შეხვედრა, ნებისმიერი კონტაქტი ონლაინ რეჟიმში, ხო, სადაც გნებავთ, სადაც გეკომფორტებათ და გადიხართ უკვე იმ საკითხებს, რაც მას კონკრეტულად აინტერესებს და აი აქ უნდა გამოვიჩინოთ პროფესიონალიზმი, ვინც მუშაობდა, ვიცით ამ საკითხებზე მუშაობა, სწორედ აი ამ თანმიმდევრული საუბრის განმავლობაში, როდესაც თქვენ მის კითხვებს პასუხობთ, აქავე თქვენ უნდა დაიწყოთ საუბარი მასთან, რას ნიშნავს ინვესტიციები.
სპანიაში იმიტომ რომ იქეს ახსნილი არ არის, თუმცა ხედავს რომ ინვესტიციო ფონდია, რომელი პაკეტი რას გაძლევს, რა ეტაპზე ვიმყოფები და ამ ეტაპიდან როგორ უნდა მოასწროს და იყიდოს ეს სააქციო პაკეტები, რა გვაქვს დღეს ჩვენ საჩუქრად, რომ მას კიდევ დამატებითი მოტივაცია გაუკეთოთ და თუ კი გემეტება და გაქვთ თქვენ ეს საჩუქარი, შეგიძლიათ ერთ-ერთი კუპონი აიღოთ და მას უსაჩუქროთ. თუ არა გაქვთ, არსებობს საშუალება, რითიც შეგიძლიათ დაინტერესოთ. თუ ყავს ასაკოვანი ოჯახის წევრი, შეუძლიათ დარეგისტრიროს და იმ ასაკოვან 55 წლის ზევით, სანამ 15-მდე არის ეს აქცია, მანამდე თუ მოხდება რეგისტრაცია, იმ რეგისტრაციის დროს, ვერიფიკაციის გავლისთანავე, ასეთ 55 წლის ზევით პარტნიორს ამოზდის ეს სასაჩუქრე კუპონები და მას უკვე შეუძლია რომ ისარგებლოს თავისი ოჯახის წევრის ასაკით, ასე ვთქვათ, და ამ ყველაფერს, ამ გასაუბრებაზე თქვენ ახერხებთ რომ მას აუხსნათ. აი ასეთი ჩატარებული სამუშაოდან, მეგობრებო, ნამდვილად არის შედეგი, რომელსაც ჰქვია პარტნიორული ურთიერთობა 1, ინვესტიციების მოზიდვა 2 და სწორედ ის დარიცხვა, რომელიც იქნება თქვენი მოტივაცია, ფინანსური შემოსავალი, იქნება მოზიდული ინვესტიციაში გადახდილი თანხის 15%, მეგობრებო. რაც უფრო მაღალია ინვესტიცია, რა თქმა უნდა 15% გამოვა უფრო მაღალი. და არის ძალიან საინტერესო აი ამ კუთხით მუშაობა. შემდეგ ეს ადამიანი იმდენად ინტერესდება, რომ თვითონაც იგივეს აკეთებს, იცით, როდესაც არ გაურთულდება მას არც შემოსვლა, არც რეგისტრაცია, არც თქვენთან ურთიერთობა, უკაცრავად. როდესაც მას ეს არ გაურთულდება, ემარტივა და ეადვილა, ასეთი ადამიანები უფრო მარტივად გავენ იგივე ნაბიჯებს. ჩვენს ტრენინგებს ქვია, მეგობრებო, დუპლიკაციის ტრენინგები და ეს სიტყვა არ არის მოცვეთილი, მე მგონი, ძალიან ხშირად გამოიყენება ბიზნეს საქმიანობაში, როგორ გავაკეთოთ ეფექტური ნაბიჯების გამეორება. ეს არის დუპლიკაცია. ამიტომ, მეგობრებო, ამიტომ რამდენადაც ეფექტური იქნება თქვენი ნაბიჯი, მშვიდი წყნარი, გაწონასწორებული და გასაგები თქვენი ახალი პარტნიორისათვის, ის ამას უფრო მარტივად გაიმეორებს. ეცადეთ ხოლმე, რომ აი ესე ეფექტურად იმუშაოთ ადამიანთან, როდესაც შემოყავთ თქვენ პარტნიორულ პროგრამაში, ხო? აი ამ ყველაფერ ურთიერთობაში, მეგობრებო, თავისი თანმიმდევრულობაც აქვს. თქვენ ხდებით სპონსორი, ეს ადამიანი ხდება თქვენი პარტნიორი და არსებობს გაწერილი გრაფიკიც კი ასეთი სახით, მაგალითად, რომ მასთან ერთად მიზნებზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ადამიანი რომ მოვიდა, თავისი მიზნით მოვიდა ხო ჩვენ კომპანიაში, ეს მიზანი შეიძლება იყოს ფინანსური დაინტერესება, შეიძლება იყოს განვითარება, შეიძლება იყოს სწავლება, შეიძლება იყოს მისი მიზანი ორგანიზაციის შექმნა, ხო? ასე შემდეგ, კარიერა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? ასე რომ უნდა გამარკვიოთ აუცილებლად ეს მიზანი, მას უნდა ავუხსნათ, რომ ჩვენი პროექტი დღეს ისეთ სტადიაში იმყოფება, რომ შეგვიძლია ძალიან ბევრ ადამიანს გავაგებინოთ ეს ინფორმაცია და არის ყველასთვის ძალიან საინტერესო თემა. ამისათვის გვინდა ნაცნობთასია და თუნდაც აი სოციალური ქსელებიდან შეგვიძლია სამეგობროს შევატყობინოთ, გავაკეთოთ რეკლამა და ასე შემდეგ. ასევე უნდა დავგეგმოთ დრო, იმიტომ რომ ეს არის, მეგობრებო, სამსახური ჩვეულებრივი. არ გეგონოთ რომ ისე ზეპირად არაფერი არ მოდის, მით უმეტეს თუ შემოსავალზე ხართ ორიენტირებული, აუცილებლად უნდა დაიგეგმოს დრო, რამდენ დროს გამოყოფთ ამ საქმიანობისათვის და ადეკვატური იქნება, ასე ვთქვათ, ამონაგები აქედან, ხო? ნებისმიერ ბიზნეს საქმიანობას, რა თქმა უნდა, დრო ჭირდება და ჰაერზე არაფერი არ ხდება, ხო? ასევე უნდა ვასწავლოთ მას, როგორ უნდა მოიყვანოს, დაპატიჟოს ონლაინით, ხო, ადამიანი შეხვედრაზე, როგორ უნდა ჩაუტაროს პრეზენტაცია, ხო, როგორ უნდა მერე მიაქციოს ყურადღება ამ ადამიანს, როგორ მის ეს მასალები და დარეგისტრება და ასე შემდეგ, და მასთან ერთად ამ ახალ პარტნიორთან ერთად აუცილებლად უნდა გაიაროთ ყველა ეს საკითხები მას რომ აინტერესებს და ის ყველა საკითხები, რომელიც ყველაზე ხშირად ისმება ხოლმე აუდიტორიისაგან, მეგობრებო, და აი ეს არის, ასე ვთქვათ, პირველი, ერთ-ერთი პირველი ამოცანა იმისათვის, რომ ჩვენი პარტნიორი, ახალი პარტნიორი არ გაურთულოთ, გაუმარტივოთ, მივეხმაროთ და სურვილი გაუჩინოთ, რომ
ინვესტიციების მოზიდვა და სტუმრების დაპატიჟების სურვილი გაუჩნდეს, იმიტომ რომ იქიდან იწყება მისი შემოსავალი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია, მეგობრებო, აქვე ვიტყვი, მიზნის დასახვის მომენტში ადამიანს გავაგებინოთ, რომ მიზანი ჩვენ კომპანიაში არა მარტო ის არის თქვათ, რომ დავწეროთ ჩვენი მიზნები ერთკვირიანი, ხუთწლიანი და ერთთვიანი და ასე შემდეგ და დარჩეს ეს ფურსელზე, არამედ წინსვლა კომპანიაში, კარიერის შექმნა ჩვენს კომპანიაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რამდენადაც არ უნდა გეგონოთ, რომ ადამიანს ეს არ აინტერესებს, შეიძლება იმ წუთში ეს არ აინტერესებს, მაგრამ მას ძალიან სიამოვნებს და აუცილებლად ჭირდება წახალისება, როგორც სიტყვიერი წახალისება, ისე მხარდაჭერა და ისე აღიარება, მეგობრებო. რითიც ის ადამიანი მიხვდება, რომ აი ეს პატარა სამუშაო რო ჩაატარა და ვიღაცამ შეაქო, ნუ ეს ვიღაცა კომპანიაში ის შეაქეს, ესე იგი მან წარმატებულად გაიარა პირველი ტესტირება. პირველი გასაუბრება გაიარა წარმატებულად, პირველი რაც ისწავლა, თქვა პრეზენტაციის ჩატარება წარმატებულად გაიარა, ხო? და თუ კი მას სტატუსიც მიენიჭება და კვალიფიკაციის სახელიც მიენიჭება, თქვა ლიდერი, მასტერი, ექსპერტი და ასე შემდეგ, ეს ადასტურებს მის შრომის ნაყოფიერებას. და ყველა ადამიანს, თუ კი ეს ხაზგასმით არის ნაჩვენები, ყველა ადამიანს ეს სიამონებს ერთია, მაგრამ ჭირდება კიდევაც, მეგობრებო. ეს არის მოტივაცია მისი შრომის და მუშაობის მოტივაცია, რომ ხვალ უფრო ხალისიანად შეუდგეს ამ საქმეს. აი სწორედ ასეთი კვალიფიკაციები ჩვენ კომპანიაში ძალიან მაღალ დონეზეა მოგვარებული და მოწესრიგებული. ოფიციალური სერტიფიცირება ხდება კვალიფიკაციების მიხედვით ჩვენი თანამშრომლების და ეს სერტიფიკატები მას მოსდით პირდაპირ პლატფორმაზე. მას შეუძლია თავის სერტიფიკატი ამობეჭდოს წარსულის ჩარჩოში და თავის კაბინეტშიც კი გამოაქვეყნოს და რომ ნახონ ისმა თანამშრომლებმა და სტუმრებმა და მეგობრებმა და ოჯახის წევრებმა, რომ ამ ადამიანს მინიჭებული აქვს ასეთი სტატუსი, მაგალითად ლიდერის, ლიდერული სტატუსი, ან მასტერის სტატუსი, ან ექსპერტის სტატუსი, მეგობრებო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მიაქციეთ ყურადღება, რომ ადამიანს მიზნების დასახვის დროს დააგეგმინოთ და მიანიშნოთ, რომ ეს როგორ შეიძლება, რომ შენ გააკეთო და გამოგივიდეს. და აქვე მინდა გითხრათ, რომ თუნდაც ის პირველი კვალიფიკაცია ლიდერი, რომელიც ჩვენთვის უკვე პატარა კვალიფიკაცია, მაგრამ ახლისთვის ძალიან კარგია ეს სახელწოდება თვითონ ლიდერის, ლიდერობა არის გავლენიანი ადამიანის პოზიცია და როდესაც ადამიანი გრძნობს, რომ მას აქვს გავლენა, ის უკვე არის ძალიან ძლიერი, მეგობრებო, და მას თუ ხაზგასმით ეტყვი, რომ შენ ლიდერული ფისება გაქვს, ის ამ სიძლიერეს იგრძნობს და მისი სიძლიერე მას შეაძლებინებს, რომ შემდგომი ნაბიჯები გააკეთებინოს. გამიგეთ? ეს თვით დაჯერებულობასაც მატებს მას, რწმენას მატებს, რომ მას შეუძლია მეტი და უფრო თამამად მიდის წინ. გამიგეთ? ამიტომ მიაქციეთ ყურადღება, რომ ყველა ადამიანს, ასე ვთქვათ, მიუთითოთ, უთხრათ, უკარნახოთ, რჩევა მისცეთ, რეკომენდაცია მისცეთ, რომ იბრძოლოს აი ამ კვალიფიკაციებისათვის და გადადგას აი ეს ნაბიჯები, ხო? სწორედ აქედან იწყება, მეგობრებო, გუნდის შექმნაზე ზრუნვა. აი მოდით ასე ვთქვათ, რომ ბიზნეს საქმიანობა, ავიღოთ ნებისმიერი ბიზნეს საქმიანობა, ვთქვათ, აკეთებთ ვინმე თქვენ ბიზნეს, არა აქვს მნიშვნელობა რა ბიზნესია ეს, დააკვირდით, რომ თქვენი ადამიანები, თქვენს გარშემო, უბრალოდ ვინც ბიზნეს აკეთებს, ხო, მის გარშემო მყოფი ადამიანები ვინ არიან? ესენი არიან საყრდენი ადამიანები მისთვის, ესენი არიან მნიშვნელოვანი პიროვნებები, ესენი არიან, ვისაც ენდობიან, შეიძლება მინიმუმ ბუღალტერი და ასე ვთქვათ, ფინანსები, ვისაც მიყავს და ან გაყიდვების მენეჯერი და ასე შემდეგ, მინიმუმ ეს ადამიანები იყოს მნიშვნელოვანი შენი ბიზნესისათვის. ასევე არის, მეგობრებო, ჩვენ კომპანიაში. თუ ადამიანი გეგმავს, რომ გახდეს ლიდერი, მასტერი და ასე შემდეგ, თუ მას აქვს რაიმე მიზანი ჩვენ კომპანიასთან დაკავშირებით და სპონსორი ამას არ ყოფს ძალიან კარგად მასთან ერთად, მივდივართ იქამდე, რომ მას უნდა შევაქმნევინოთ გუნდი. თუ ის თვლის, რომ არიან ადამიანები, ვინც უკვე შეიძლება, რომ ამ გუნდის წევრებად მოიაზროს, შეუძლია მოიყვანოს და გასაუბრება ჩავატაროთ და ენდომებათ, თუ ენდომებათ, რომ შემოვიდნენ ამ გუნდში და იმუშაონ, მაგრამ შეიძლება ისეთი გუნდი შეიქმნას, საერთოდ არ იცნობდეთ ამ ადამიანებს, მაგრამ ისეთი ძლიერი და საკვანძო ადამიანები გახდნენ, პარტნიორები გახდნენ თქვენს ცხოვრებაში, თქვენი ბიზნესის გარემოცვაში, რომ თქვენ თვითონაც გაგიკვირდეთ, სულ მოკლე ხანში შეიძლება მოხდეს ეს. ასე რომ მე ასე ვიტყოდი, რომ თქვენთვის საოცნებო გუნდი უნდა აუცილებლად ყავდეთ და შექმნა უნდა დაიწყოთ ეხლავე.
იმიტომ რომ ეს საოცნებო გუნდი, რომელზედაც თითოეული ადამიანი ოცნებობს, იცით, გუნდი შეიძლება შექმნა ოჯახშიც კი. აი, ოჯახში ყავს შენი გუნდი, ნათესავებში ყავს შენი გუნდი, მეგობრებში ყავს შენი გუნდი. ხო, აბა დააკვირდით, რასაც ვამბობ. ხო? და თუ ეს სამსახურში, ბიზნესში ხო ეს აუცილებელი პირობა არის, ან რაღაც ორგანიზაციაში მუშაობ და იქაც ყავს შენი გუნდი, ხო? ეს ნიშნავს, რომ თანამოაზრეები ყავს, ეს ნიშნავს, რომ თქვენ ერთმანეთის ინტერესებში თვალისწინებთ, ეს ნიშნავს, რომ თქვენი ინტერესები ემთხვევა და თქვენი დამოკიდებულება ემთხვევა ხო ამ საქმისადმი ერთმანეთს, ერთად გინდათ რომ შემოსავალი აკეთოთ, ენდობით ერთმანეთს და აი ასეთი სახით სხვადასხვა კრიტერიუმებით იზომება ეს გუნდის ასე ვთქვათ დონე, როგორი დონის არის თქვენი გუნდი, მაგრამ მე ვიტყოდი რომ საოცნებო გუნდი შექმნა თუ გინდათ, როგორც კი შემოდიხართ კომპანიაში, ჩვენ კომპანიაში ამის შესაძლებლობები არის ძალიან მაღალ დონეზე, მეგობრებო. ძალიან ბევრია ამისთვისაც ბერკეტი, რომ თქვენ შექმნათ საოცნებო გუნდი და აკეთოთ ერთად ეს საქმე. ხო, რომელიც მოგეხმარებათ როგორც ბიზნესის წარმოებაში, ასევე თქვენ სარგებლიანობა რომ დაინახოთ უფრო სწრაფად. სად მარტო რომ აკეთებ ამას და სად გუნდი რომ მუშაობს, ხო? ამიტომ გუნდზე დაყრდნობა ძალიან სერიოზული საკითხია და მინდა რომ გისურვოთ და გირჩიოთ რომ ამაზე იფიქროთ, ხო? რა თქმა უნდა, იმისათვის რომ ჩვენ გუნდი შევქმნათ, ამას ჭირდება ადამიანთა რესურსების ბაზა. ადამიანთა რესურსების ბაზა შეიძლება იყოს ნაცნობთა სიაც, შეიძლება იყოს მეგობრებო, უბრალოდ მართლა რაღაც ბაზა იყოს. ძალიან ბევრი კომპანიები დღეს მუშაობენ ესეთ ცივი ბაზრის ბაზაზე. უბრალოდ იქ საკონტაქტო ტელეფონები ან რაღაცა ელექტრონული ფოსტები ან რაღაცა არის მინიშნებული, საიდანაც ისინი აი ამ ცივი კონტაქტების ბაზიდან ქმნიან უდიდეს კლიენტთა ასე ვთქვათ ჯგუფს, ხო? და სპეციალურად მენეჯერები აყავთ, რომ ამუშაონ ხოლმე აი ამ საბაზისო სიებზე. მაგრამ ჩვენ ქართველებს გვაქვს ერთი ყველაზე მდიდრული და ყველაზე ძვირფასი და ძვირად ღირებული ბაზა, რომელსაც ქვია მეგობრებო ნაცნობთა სია. აი ეს ჩვენი ყველაზე ძვირად ღირებული ბაზა არის ჩვენი ნაცნობები, ჩვენი ახლობლები, ჩვენი ნათესავები, ჩვენი მეგობრები, ჩვენი სკოლის მეგობრები, ჩვენი თანამშრომლები, უამრავი ადამიანი, ვისაც ჩვენ ვიცნობთ და ჩვენ ვცემთ პატივს და ისინიც ვცემენ პატივს. ისინი ჩვენ აზრს აუცილებლად გაითვალისწინებენ, მოისმენენ და ასე შემდეგ. ასე რომ აი ეს ზოგადი ბაზის ძებნას პირველ რიგში გამოვიყენოთ ის ჩვენი ნაცნობთა სია, რომელიც აუცილებლად უნდა შევქმნათ და დავწეროთ მეგობრებო, იმიტომ რომ ერთ დღეში, ერთ წუთში და დაპატიჟების მომენტში შეიძლება ნამდვილად არ გაგახსენდეთ ყველა ეს თქვენი ნაცნობი და მეგობარი, რომელიც ცხოვრებაში ყოლიათ, ხო? ზრდასრული ადამიანისათვის მინიმუმ 800-1000 ადამიანი, კაცი არის მის ნაცნობთა ეს მინიმუმ, მეგობრებო. ჩვენ ყავს ბევრად უფრო მეტი ნაცნობი და ახლობელი, მაგრამ მინიმუმ. იყო დრო, როდესაც ქორწილებს ვიხდიდით, ამ ქორწილებში მინიმუმ 300 კაცი ან ქორწილებს იხდიდნენ, ხო? დასავლეთ საქართველოს უფრო 500 და 800 კაცი წყოლია ქორწილში. წარმოიდგინეთ თქვენ, რას ნიშნავს ნაცნობთა სია და ბაზა, ადამიანის რესურსების ბაზა, რომელიც მხოლოდ შენს გარშემო არსებობს. სამაგიეროდ იქ არის ერთი დიდი საქმე გაკეთებული, ეს არის ნდობის ფაქტორი, რომელიც უკვე არსებობს, ვიდრე ცივ ბაზარზე სანამ თქვენ ნდობას მოიპოვებთ იმ ადამიანში, ვინც უნდა მოგისმინოთ, ხო? ასე რომ ჩემო ძვირფასებო, აი ამ ბაზას ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ, ხო? და პირველი ყველაზე კარგი სტარტი მაინც თქვენი სანაცნობო სიიდან არის თქვენი ოჯახი, სადაც შეგიძლიათ ახლობელი მეგობარი ოჯახი, სადაც თქვენ შეგიძლიათ კარგი რეპეტიცია გაიაროთ, სწორედაც აი ამ ინვესტიციების მოზიდვისათვის, ხო? და ისწავლოთ და იმეცადინოთ ახლობლებთან, რომ შემდეგ უკვე შედარებით, ასე ვთქვათ, შორეულ მეგობრებთან და ახლობლებთან, ნაცნობებთან გააკეთოთ შემდეგ ისეთი დაბადება, მოწვევა და შეთავაზება, რომ ну, ასე ვთქვათ, гарантиრებულად 70% მაინც თქვენ მხარეს იყოს, ხო? აი ძალიან საინტერესოა ეს სამუშაო. რა თქმა უნდა, ჩვენ გეგმას ყოველდღიურს და ყოველკვირეულს აუცილებლად გავაკეთებთ. ეხლა ახალი წელი დაიწყო, მეგობრებო, 2021 წელი. მიუხედავთ იმისა, რომ დაკეტილია ყველა მაღაზიები ჩვენთან, შეგვიძლია რომ მოვიძიოთ ყოველდღიური წიგნაკები, რომელიც აუცილებელი და საჭიროა და ყოველდღიურ წიგნაკებში შევადგინოთ ხოლმე კვირის გეგმა, რომ ვიცოდეთ კვირის განმავლობაში ჩვენ რამდენი საათი, რამდენი დღე, რომელი საათი, რომელი წუთი სადღაც დაკავებული. თუ ჩვენ ნაყოფიერად გამოვიყენებთ აი ამ დროს,
ყოფნის პერიოდში მერწმუნედ ძალიან სერიოზულ სამუშაოს ჩაატარებთ, ძალიან სერიოზულს. თუკი თქვენ აი ამ დროს ნაყოფიერად გამოიყენებთ, ხო? აი ესეთი ბლოკნოტები, რომელიც არსებობს, წიგნაკები, შევიძინოთ აუცილებლად, გაიხსნება მაღაზიებიდან შევიძინოთ და ვაწარმოოთ ჩვენი ბიზნეს საქმიანობა, ყოველდღიური გეგმები აი ამ წიგნაკებში, მეგობრებო. და თუკი ჩვენ ყველაფერი, რასაც ვაკეთებთ, ამას სისტემატიურ სახეს მივცემთ, მეგობრებო, აი ამ შემთხვევაში აუცილებლად შედეგიანი იქნება ჩვენი სამუშაო. მე ხო არ ვისაუბრებ იმაზე, თუ ტელეფონზე როგორ უნდა ვილაპარაკოთ, როგორ უნდა დავპატიჟოთ, როგორ უნდა უთხრათ, იმიტომ რომ არის რაღაც შაბლონები, რომელთაც შეგვიძლია ჩვენ ვისარგებლოთ, მაგრამ ამ შაბლონებით სარგებლობას, მეგობრებო, დღეს იმდენად შეიცვალა სიტუაცია, რომ არის ბევრი რაღაც საკითხი, თუნდაც მისალმებიდან დაწყებული, სხვანაირად უნდა დავიწყოთ დღეს უკვე საუბარიც და მოქმედებებიც და ასე შემდეგ, ხო? აი ამავე დროს, დღეს რომ ჩვენ შეგვიძლია ადამიანი დავპატიჟოთ და უთხრათ, რომ მე ესეთი საქმე მაქვს და მოდი მე და შენ ონლაინით, სადმე გინდა ტელეფონზე გნებავთ, Skype-ში და სადაც გნებავთ, ვისაუბროთ ამ თემაზე, ხო? თქვენ აქვე დასაწყისშივე, დაპატიჟებაშივე შეგვიძლიათ უთხრათ, რომ სანამ საახალწლო დღეებია და ეს არის 15-ამდე და ამას მინდა ხაზგასმით, ხაზი გაუსვა და ისე გითხრათ და რეკომენდაცია მოგცეთ, რომ გაქვთ თქვენ ეს პლატფორმაზე თუ არა ეს ფორმატი, ხო? ეს არის საჩუქარი, რომელიც მე კომპანია მომცა, ხო? ეს ადრეა ეს გადაღებული და 28 დღე იყო და ეს არის, მეგობრებო, დღეს არის 8 რიცხვი და ეს გვაქვს 15-ამდე. დაგვრჩა სულ ერთი კვირა, მეგობრებო, ხო? და თქვენ ამ დაპატიჟების მომენტში შეგიძლიათ ვთქვათ ადამიანს, რომ საოცარი საჩუქრები გააკეთა კომპანიამ, ჯერ ერთი რომ პანდემიაა და მეორე ის რომ მე-15 ეტაპზე გადავდივართ 21 წელში, მეგობრებო, აუცილებლად მე-15 ეტაპი დამთავრდება ალბათ წლის ბოლოს. ეს მოხდება აუცილებლად. ეს უკვე იგრძნობა კომპანიაში, რომ მივდივართ ბოლოსკენ. ამიტომ აი ეს თუ თქვენ შინაგანი მდგომარეობა გექნებათ, რომ 15 ეტაპი დამთავრდება და ფაქტიურად აქციების გაყიდვა დამთავრდება ამ ფასებში, რა თქმა უნდა, ხო? შეწყდება და შემდეგ უკვე იქნება უკან შესყიდვა შიდა ბირჟაზე კომპანიაში, ხო? და ეს უკან შესყიდვის პროცესში გადავალთ ჩვენ, ხო? ჯერ საკუთარ თავსაც უთხრათ, რომ რამდენი გვაქვს ჩვენ აღებული და ნაყიდი, რომელიც мотиваციას გვაძლევს, რომ რაღაც გავყიდოთ და რაღაც შევინახოთ, თუ გაქვთ ამის საშუალება. ეხლა ეს სასაჩუქრე პაკეტები, მეგობრებო, ვისაცა აქვს თქვენ ზემდგომებს, ან თქვენ თვითონ იფიქრეთ, რომ ვინმე 55 წლის ზემოთ გააფორმოთ, რომ იქ აიღოთ ეს პაკეტი და ასე შემდეგ, ისარგებლეთ ყველა პარტნიორებმაც, არა პარტნიორებმაც, თქვენს მეგობრებსაც, აი პირდაპირ დაპატიჟებაში უთხარით, რომ ეხლა არის ბოლო ეტაპი აი ამ უნიკალური პროექტის, ამ ახალი სატრანსპორტო სისტემების ახალი სფერო იქნება და ამ სფეროში შეგიძლია შენ წილი გქონდეს, რაღაცა წილი მაინც, და ეხლა არის ისეთი შეთავაზებები, რომელიც არის მხოლოდ 15-იან რამდე და მე შენ სწორედ ეხლა იმიტომ დაგირეკე და იმიტომ გითხარი და იმიტომ გაგაგებინე, რომ იქნებ მოასწრო და შენც ეს ნაბიჯი გააკეთო, იმიტომ რომ ესეთი საჩუქარი, ესეთი შანსი, გამოიყენეთ ეს სიტყვა, ასეთი შანსი ცხოვრებაში მხოლოდ ერთხელ შეიძლება ქონდეს ადამიანს, მეგობრებო. მხოლოდ ერთხელ. არ არის ეს ხშირად ცხოვრებაში, რაც შეიძლება რომ ეხლა ქონდეს, ხო? და ეუბნები, რომ აი ეხლა არის ისეთი შანსი, რომ შენ შეგიძლია ეს საჩუქარი გამოიყენო, მე შენ მოგეხმარები. შეიძლება შენ თვითონ პლატფორმაზე ეს არ გქონდეს, ნუ დაგბლოკავთ ეს, მეგობრებო. შენ მაინც ეს ახლობელს უთხარი და მე მოვიფიქრებ რამეს, როგორ რა გავაკეთოთ, ხო? ან ვეტყვით რომ ასაკიანი გააფორმოს, ან იმას რაღაცას მოვიფიქრებ. თუ ყოველ შემთხვევაში სურვილი წამოვიდა ადამიანისგან და თქვენ პირადად არ შეგძლიათ ეს გაუკეთოთ, ჩვენ მოგეხმარებით, არის რაღაც საშუალებები ამ შემოთავაზებას, თუ კი მე მომართავს, ვინმე აუცილებლად მოგცემთ შემი მხრიდან და გაგაკეთებინებთ ისე ამ პაკეტის შესყიდვას თქვენ ახლობელზე ან თქვენ თვითონ, რომ კმაყოფილი დარჩებით, ხო? მოგეხმარებით ყველანაირად, მაგრამ ის რომ დღეს ეს კუპონები არის აუცილებლად გამოსაყენებელი, მეგობრებო, თქვენთვისაც და თქვენი ახლობლებისთვისაც და ოჯახის წევრებისთვისაც, ამას თქვენ ხო ხვდებით, რომ ალტერნატივა არ აყავს. აი ეს არის $250, 25000, როდესაც დღეს $250, მეგობრებო, 5-6000 აქცია და მეტი არა. 25000 აქცია $250, მეგობრებო, 3 წლის წინ იყო. 3 წლის წინ. $500, 50000, ეს არის უნიკალური დისკონტი, მეგობრებო, ეს აღარ გამეორდება. არასოდეს. არასოდეს აღარ გამეორდება.
და თუ კი 1000 დოლარზე იფიქრებს ადამიანი და ეს ყველაფერი არის განმადებებით 5 თვით, აგერ წერია, ეს არის 5 თვით, ან ერთიანი გადახდა, ან 5 თვიანი განმადება. გაყავით 5-ზე თითოეული ციფრი და იმას გადაიხდით, ვთქვათ, გადაიხდი ან თუ თქვენ გადაიხდით, შემდეგ დანარჩენ 5 თვეში, ხო? თავარია პირველი შესატანი შეიტანოთ, დაჯავშნოთ ეს პაკეტები, მეგობრებო და შემდეგ უკვე გადაწყვეტილება მიიღოთ და გადაიხადოთ ყოველ თვირად. თუ ამის საშუალება არ აქვთ, მაინც დაჯავშნეთ, მაინც გააკეთეთ, მერე მოდით ჩემთან, დამიკავშირდით და მითხარით, რომ ეს ავიღე და მე მინდა ამის გადახდა და მომეხმარეთ, რომ ბონუსებით გადავიხადო. აი ამ ბონუსების შესაქმნელად დავგეგმავთ სამუშაოს, მერწმუნეთ. თუ თქვენი ემოციური მდგომარეობა იქნება მაღალ დონეზე და თქვენ ძალიან გინდათ, რომ ეს პაკეტები აიღოთ, გადაიხადოთ და დაგჭირდეთ ეს დიდი რაოდენობა აქციებისა, მერწმუნეთ, რომ შედეგიც იქნება ზუსტად ისეთი, როგორი განწყობა თქვენ გექნებათ აი ამ ყველაფრის მიმართ. შექმნით ეს განწყობა, რომ თქვენთანაც წამოვიდეს ეს შემოსავალი. მოგეხმარებით, ლიდერთა საბჭო საკმაოდ მაღალ დონეზე მუშაობს მეგობრებო კომპანიაში და მოგეხმარებით ყველანაირად, რომ თქვენ ისეთი ბონუსი შეგექნათ, რომ მოგეხმაროთ აი ამ განმადებების გადახდაში. არ შეგეშინდეთ, არ ინერვიულოთ, თავარია მოასწროთ 15-ანდი ამების დაჯავშნა. თქვენთვის, თქვენი ოჯახის წევრებისთვის, თქვენი ახლობლებისთვის, თქვენი მეგობრებისთვის და თუნდაც იმ ადამიანებისთვის, ვისაც საერთოდ არ გითხრია და არც იცის, რომ ეს საშუალება არსებობს დღეს. აი თქვენ წარმოიდგინეთ აი ამ პანდემიის პერიოდში, ამ ეკონომიკური კრიზისის პერიოდში, ხო? კომპანიას იმდენი რამე აქვს ახალი დაგეგმილი, ის ბონუსიც კი, რომელსაც გვაძლევს 15% მოზიდული ინვესტიციიდან, აი ახლა 2021 წლიდან კიდევ ახალი ბონუსები ემატება. თუ თქვენ გინდათ, რომ ეს ბონუსები მიიღოთ, ის დამატებითი ბონუსიც მიიღოთ. სადღაც 25-30%-ზე ავა მე მგონი ჩვენი შემოსავალი მოზიდულ ინვესტიციებში, ხო? სწორედ ახლა 21 წლიდან ვინც აქტიურად დაიწყებს ადამიანების დაპატიჟებას ინვესტიციების მოზიდოს, სწორედ იმათ პირად კაბინეტში გაჩნდება 15% პლუს კიდევ სხვა ბონუსი, რომელიც თქვენ მოგეხმარებათ, რომ ეს პაკეტები გადაიხადოთ. გამიგეთ, ძალიან მოგეხმარებათ და ზუსტად ახლა არის ეს мотиваცია, მეგობრებო. ამ თემაზე ძალიან მინდოდა რომ ესაუბრა და გამოვიყენე მე ეს დღევანდელი დღის ტრენინგი, იმიტომ რომ ეს არის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი და უცებელი. აი ესეთი სამი კუპონია, მეგობრებო, რას ნიშნავს ეს კუპონები, აგესნეთ. პირველი, მეორე, მესამე აწერია, მაგრამ ეს სამი კუპონი არის, თქვათ, ერთი ადამიანის პლატფორმაზე, თქვათ, ეს არის სამივე ჩემი. მე შემიძლია სამივე კუპონით 1000 დოლარიანი პაკეტი გავყიდო, შემიძლია ნებისმიერი კუპონი რომ ვაჩუქო ადამიანს 250-იანი, 500-იანი ან 1000-იანი გავყიდო. მოკეთ, ეს არ ნიშნავს, რომ თითო კუპონი თითო პაკეტს ეკუთვნის. აი ეს ერთი მაგალითად გადაუგზავნე ვინმეს, მე ვაჩუქე და ვუთხარი რომ შენ შეგზე ამით იყიდო. როდესაც ის ამას დააჭერს, მე რომ გავუგზავნე, ზუსტად იქ გამოვა სამი ასეთი პაკეტი. გამიგეთ, აი ეს გამოვა. აი ეს გამოვა სამივე. მას შეუძლია ამ სამიდან რომელიმე აირჩიოს. ან არის ხომ ისე რომ ვიღაცას უნდა 250-იანი. ამ 250-იანს თქვა უნახავს ერთი, იმიტომ რომ ხუ სამი გაჩუქების უფლება გვაქვს, ხო? თუ მე გავაჩუქე მაგალითად სამიდან ერთი, ერთი იმას უნდა შეხვდეს, ვისაც 250-იანი უნდა, ხო? მეორე უნდა შეხვდეს, თქვა, ვისაც 500-იანი უნდა, მესამე უნდა შეხვდეს. შეიძლება სამივე 1000-იანზეც გაყიდოთ, მაგრამ თუ გყავთ ვინმე და ზე დაჯავშნული 250-იანი და მას უნდა შეუნახოთ, ადამიანი რო ამოდის, ადამიანს ამოდის ეს სამივე პაკეტი, ეუბნებით, რომ 250 დოლარიანი უკვე დაჯავშნულია, ჩემო ძვირფასო, 500-იანიც დაჯავშნულია და შენ შეგძლია იყიდო 1000-იანი, ეს ადამიანი ყიდობს 1000-იანს. ან პირიქით, გამიგეთ? ყველანაირი ლავირება შეგძლიათ აი ამ შემთხვევაში. და კიდევ ვიმეორებ, თუ კი თქვენ გინდათ პირადად ოჯახის წევრზე იყიდოთ პაკეტი და არ აგაქვთ ეს საჩუქარი თქვენს პლატფორმაზე, არ აკავთ ამ ასაკის, ვთქვათ, ვინმე ოჯახში, ყავთ დედა, ბები ან ვინმე ასაკოვანი, თქვენ შეგიძლიათ ის ასაკოვანი ადამიანი თქვენს პირველ ხაზში გააფორმოთ, გამიგეთ, და იმ ადამიანთან ვერიფიცირების შედეგად ამოვა ეს სამივე პაკეტი, თქვენ ვთქვათ იძენთ რომელიმე პაკეტს მისი პლატფორმიდან და თქვენ შეგიძლიათ მემკვიდრის ადგილას ჩაწეროთ თქვენი სახელი და გვარი. და ის მემკვიდრე ნიშნავს, რომ თქვენ განაგებთ მერე ამ ბეკ ოფის, ვისაც გააფორმებთ. ამის გაკეთება შეუძლია ძალიან ბევრ ადამიანს, მეგობრებო, თუ კი ვინმე ახლობელი ყავს ასაკოვანი პიროვნება, ხო, ოჯახში, დედები, მშობლები, ბებიები და ასე შემდეგ, ხო. ამის გაკეთება შეგიძლიათ და არის კიდევ მეორე ვარიანტი. მიმართეთ თქვენ სპონსორებს.
რომელსაც საშუალება შეიძლება ქონდეს, რომ მას ეს კუპონები აქვს და ეს გაჩუქოთ. გამიგეთ? ყველაფრის მოფიქრება შეიძლება, მთავარია ქონდეთ სურვილი, რომ თქვენ ეს გააკეთოთ და გინდოდეთ, რომ გამოიყენოთ აი სასაჩუქრე პაკეტები, ჩემო ძვირფასებო და აი ეს კუპონები, რომელიც შეგვიძლია, რომ ჩვენ გავაჩუქოთ და ადამიანმა იყიდოს ამ კუპონით. კიდევ ვიმეორებ, დაჯავშნეთ 5-თვიანი განმადება პირველი თვის $1000-ში უნდა შეიტანოთ $200 და ესენიც ასე გაყავით 5-ზე, ხო? და აი ამ პირველი ჯავშნის მერე მე თქვენ გეუბნებით, გარანტიას გაძლევთ. დავიწყოთ მოქმედებები, მუშაობა, ძალიან აქტიურად არის ჩართული ხალხი დღეს პროცესებში, ლიდო გენერაციაში ჩაქრთავთ, თქვენ პირად მასონებზე ვიმუშაოთ და თქვენ ეს შემოსავალი შეგექმნებოთ, რომ გაგიმარტივდეთ ამის გადახდა 5 თვის განმავლობაში, მეგობრებო. აი ასეთი საინტერესო არის, მეგობრებო, ჩვენი მუშაობა დღეს ამ ეტაპზე. შემდეგ პარასკევს მე რომ თქვენ შეგხვდებით, მექნება ძალიან ბევრი სიახლე თქვენთვის, იმიტომ რომ კომპანიას ექნება ჩაატარებს ახალი წლის დაგეგმარების შეხვედრას კურატორებთან და მე თქვენ ძალიან ბევრ ახალ საინტერესო სიახლეებს მოგიყვებით. ამიტომ ეხლა გქონდეს ფოკუსირება და კონცენტრაცია კონკრეტულად აი ამ შეთავაზებაზე, რომ ეს არ დავკარგოთ 15-მდე ერთი კვირა დაგვრჩა, მეგობრებო, და გისურვებთ ძალიან დიდ წარმატებებს. მინდა რომ სურვილი გაგიჩნდეთ ჩვენთან თანამშრომლობის, ვინც არ ახართ ახლა ჩართულები ჩაერთოთ ჩვენთან მუშაობაში და სიამოვნებით ველოდები თქვენგან, ასე ვთქვათ, წინადადებას, ვისაც გინდათ რომ მოგეხმაროთ აი კონკრეტულად აი ამ პაკეტების და კუპონების შეძენაში და გაჩუქებაში, ყველანაირ ოპერაციის ჩატარებაში მოკლედ მოგეხმარებათ ლიდერთა საბჭო, მეგობრებო. დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, რომ ჩვენთან ერთად იყავით. კიდევ ერთხელ გილოცავთ შობა ახალ წელს, ბედნიერი და წარმატებული წელი ქონოდეთ, მეგობრებო. ჩემს გუნდს ყველას გილოცავთ გასული წლის წარმატებულად დამთავრებას და მომავალი წელი ყოფილიყოს ყველა ჩვენთანგანისათვის ძალიან ლამაზი, წარმატებული, ჯანმრთელად იყავით და მომავალ შეხვედრამდე.